ამ წუთებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ აღკვეთი ღონისძიების სახით რევაზ კარალიძეს 15,000 ლარის ოდენობის გირაო დააკისრა და ამ დაკისრებული გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. განაგრძობთ გამოშვებას მოწმეთა საჯარო დაკითხვის ახალი წესი შესაძლოა 2014 წლის ბოლომდე ძალაში ვერ შევიდეს. კანონის ამოქმედების შეჩერებით პარლამენტს მთავრობამ მიმართა. ძალოვანი უწყებები მოწმის სასამართლოში დაკითხვას ეწინააღმდეგებიან, ადვოკატები კი ადამიანის უფლებებზე მიუთითებენ და აცხადებენ, რომ პოლიციის შენობაში მოწმის დაკითხვა მანკიერი ნორმაა. რა პარალელს ავლებენ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციაში და პროკურატურის პოზიცია თინა თინჭკუასელის რეპორტაჟში. მოწმეთა სასამართლო დარბაზში დაკითხვის წესი შესაძლოა არც 2013 წლიდან ამოქმედდეს. კანონის ძალაში შესვლის გადავადება პარლამენტს მთავრობამ სთხოვა. აჭარის პროკურატურაში განმარტავენ, რომ დეტექტივ გამომძიებლებს მოწმეთა საჯაროდ დაკითხვისთვის შესაბამისი გამოცდილება სჭირდებათ, რაც პროკურორის განმარტებით საქმეების სიმრავლიდან გამომდინარე დიდ დროს მოითხოვს. სრულიად ახალი ინსტიტუტი, რომელიც საჭიროებს გარკვეულ გამოცდილებას, რომელიც უნდა ჰქონდეს გამომძიებელს, დეტექტივ გამომძიებელს, რომელიც დიდ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული და ამ გამოცდილების არ ქონა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომელიც გამოძიების მსვლელობისას, საქმეების რაოდენობიდან გამომდინარე, მისი მოცულობიდან გამომდინარე, საჭიროებს გარკვეულ კიდევ დროს. ადვოკატები კი ქართულ ოცნებასა და წინა ხელისუფლებას შორის პარალელს ავლებენ და იხსენებენ, რომ კანონი ძალაში 2010 წლიდან შევიდა, თუმცა იმდროინდელმა მაღალჩინოსნებმაც ახალი ხელისუფლების მსგავსად მისი გადავადება მოითხოვეს. სამწუხაროდ დღევანდელმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს ცვლილება, რასაც მოწმის სასამართლოში დაკითხვა ჰქვია თანაბარ პირობებში, სადაც თანაბრად მიიღებს მონაწილეობა როგორც ბრალდების მხარე, ასევე დაცვის მხარე, რომ ეს წესი ამოქმედდეს 2014 წლის სექტემბრის თვიდან, რაც მიმაჩნია, რომ ეს არის ფაქტობრივად ადამიანის უფლებების უპატივცემულობა. ამ ნორმის გადავადებები ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ უნდათ პარლამენტს საერთოდ არ უნდა პარლამენტს რომ ამოქმედდეს ეს ნორმა. მე მიმაჩნია, რომ მოწმე უნდა დაიკითხოს ფიცის ქვეშ საჯაროდ და არა გამოძიების მსგავსად მალულად. საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე მოწმეთა საჯარო წესით დაკითხვას კატეგორიულად მოითხოვს. ზაზა ხატიაშვილი მამუკა მიქაუტაძის საქმეს იხსენებს და აცხადებს, რომ მოწმეების პოლიციის შენობაში დაკითხვა მანკიერი პრაქტიკაა, რამაც შესაძლოა მიქაუტაძის და ქიმერიძის საქმეების მსგავსად ფატალურ შედეგამდე მიგვიყვანოს. Spirit, which Mamka Mikauta Dakawa, besides this so much context that politics and the Attorney General, and a shower of Sichima Buddha was number. Alo, es adasture, simpatro, Motsmez, Deba Adamian Motroba, Fresh Sesena Procurator Abobero, Chervat, Seri Haki. რაც შეეხება პროკურატურის არგუმენტს, რომ უწყების თანამშრომლები საჯარო დაკითხვის წარმართვისთვის ჯერ მზად არ არიან და შესაბამისი გადამზადება ესაჭიროებათ, ბათუმელი ადვოკატები აბსურდულად მიიჩნევენ. მათი განმარტებით მოწმის სასამართლო დარბაზში დაკითხვის ახალი წესით მოწმეები ზეწოლისაგან გათავისუფლდებიან. დანაშაულის გახსნაზე მნიშვნელოვანი წილი მოდის მოწმეთა ჩვენებებზე. და ხშირ შემთხვევაში ეს მოწმეები აცხადებენ, რომ მათი ჩვენება ან არ წაუკითხავთ, ან აიძულეს, ან გამოსძალეს, ან ასე შემდეგ. ახალი წესის ამოქმედება ბუნებრივია ამ ყოველგვარ კითხვით ნიშნებს მოხსნის მოწმის დაკითხვასთან დაკავშირებით, რაც დაკავშირებული იქნება მოწმის იძულებასთან, მასე რაიმე სახის ზეგავლენის მოხდენასთან ან ჩვენების გამოძალვასთან. როცა ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები აცხადებენ, ისინი მზად არ არიან ახალ სამართლებრივ რეჟიმში მოახდინონ მოწმის დაკითხვა სასამართლოში, ანუ თანაბარ პირობებში დაცვის მხარის მონაწილეობით, ისინი აღიარებენ, რომ ფაქტურად მათ არანაირი განათლება და ცოდნა ელემენტარულად პირველი კურსის იურიდიულ ფაკულტეტის სტუდენტის დონეზე არ გააჩნიათ, მაშინ ამ ადამიანებმა განცხადება უნდა დაწერონ და წავიდნენ სახლში. საქართველოს პარლამენტში არსებული კანონ პროექტის თანახმად შესაძლოა მოწმის დაკითხვის ახალი წესი კვლავ გადავადდეს.